ძალიან მშვიდობისა ჩემო კარგებო, როგორ ძანდებით, როგორ გიკითხოთ, იმედია ყველაფერი კარგად გაქვთ. პირველი სექტემბრის საღამოა, შემოდგომა დაიწყო, გილოცავთ ამ მშვენიერი სეზონის შემოსვლას და გილოცავთ მათ, ვისთვისაც პირველი სექტემბერი სწავლასთან და სწავლის დაწყებასთან ასოცირდება, ძირითადად ეს ჩემ და ჩემზე უფროს თაობას გვეხება. მომილოცნია. სექტემბერია მაინც, 18-ში დაიწყება თუ 16-ში დაიწყება, წარმატებული სასწავლო წელი გქონოდეთ თქვენს, თქვენ შვილებსაც და თქვენ შვილიშვილებსაც. და რადგან თარიღიც ესეთი გვაქვს და რადგან კომენტარებში ჩემ კითხვაზე გაინტერესებთ თუ არა შისწავლის შესახებ, მოვიდა რამდენიმე დადებითი კომენტარი, დადებითი პასუხი, დია გვაინტერესებსო, თუ შეიძლება გადაიღეთ ვიდეო ამის შესახებო, დავამთხვიე ამ პირველ სექტემბერს და დღეს მინდა გესაუბროთ შისწავლაზე. შისწავლა იგივე დამაშნიე ბუჩენიე რუსულად, იგივე homeschooling-ი ინგლისურად. რა არის ახლა ეს შისწავლა? ეს შისწავლა ტერმინი, როგორც ესეთი ჩვენთან დამკვიდრებული არ არის, საშინაო სწავლა ქვია თუ შისწავლა ქვია, არ ვიცი, მაგრამ მე შევარ ქვია ასე და მე მგონი არ არის ცუდი ეს არ არის შესატყვისი არ არის homeschooling-ის. შისწავლა. თუ შისწავლება, როგორც არის, თქვენ მომწერეთ. როგორც გაგეხარდებათ, ისე დაუძახოთ. რა არის ახლა ეს? ეს არის ჩვეულებრივი შისწავლება. ისეთი, როგორიც იყო მანამ, სანამ სკოლები გაიხსნებოდა, გიმნაზიები, სასწავლებლები, მანამ, სანამ დამკვიდრდებოდა 6-დან 17 წლამდე, პლუს მინუს იქით აქეთ, 11-იანი, 10-იანი თუ 12-იანი სასწავლო, საშუალო განათლების დაწესებულებები სანამ გვექნებოდა მთელ მსოფლიოში, ხომ ხდებოდა ისე, რომ სახლში ყავდათ სპეციალური განათლებული ქალბატონები, თუ მამაკაცები არ აქვს მნიშვნელობა და დიდგვაროვნები იმ ლათინურსაც, იმ ფრანგულსაც, იმ მასაც, რა ქვია, საბუნებისმეტყველო საგნებსაც სწავლობდნენ სახლში. აი საშუალო რასაც ერქვა. სწავლობდნენ სახლში. ხოლო შემდგომ მიდიოდნენ დავუშვათ რაღაცა სპეციალიზებულ გიმნაზია იქნებოდა თუ კოლეჯი იქნებოდა თუ უმაღლესი სასწავლებელი იქნებოდა და არ მიდიოდნენ ცუდი ბაზით. იგივე ჩვენ საქართველოში, აკაკი წერეთელი, რამდენი ენის ცოდნით წავიდა? ცუდათ იყო ნაკითხი, ცუდათ იცოდა ისენები, ცუდათ იცოდა ეს ქართული ლიტერატურა? ანალოგიურად ეს ფრანგულის და ლათინურის და ფიზიკის და ქიმიის სწავლებით კორიფეები მიდიოდნენ უკვე უმაღლეს სასწავლებლებში და ეს ხდებოდა ყველაფერი სახლში. შემდგომ გადავედით სკოლებზე. მე მასიურად ყველა დავიწყეთ განათლების მიღება. იქნებოდა ეს ყოფილი გლეხი, რომელიც მე შემდგომში გახდა საზოგადოების სრულფასოვანი წევრი და მისი შვილი წავიდა სკოლაში და ისწავლა წერაც, კითხვაც, სხვადასხვა საგნებიც და მე უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა და მე გაფეტიშდა ეს ყველაფერი და მე ეს უმაღლეს სასწავლებელი საერთოდ გახდა მექთამეობის ბუდე და ნაკლებად გამოდიოდნენ ისევე როგორც სკოლიდან, ისევე როგორც უმაღლეს სასწავლებლიდან ნაკლებად გამოდიოდნენ ცოდნე ადამიანები. მოდით გულზე დავიდოთ ხელი და ვთქვათ. და ეს არ ეხება მხოლოდ ჩემ თაობას, რომელსაც 90-იან წლებში მოუწია სკოლაში სიარული და ნახევარზე მეტი ვიცდებოდა და უმეტესად გათბობა არ იყო და ხან კერასინკა გვედგა სკოლაში და ხან მიტინგი იყო მაგალითად ცენტრში მივიყავით და ხან უარესი კიდე ომი. ეს ეხება ჩემი მშობლების თაობასაც და ეხება როგორც ქალაქის ცენტრში, ისე მაგალითად მამაჩემს დამთავრებული აქვს ჩხოროწყუს რაიონის სოფელი ხაბუმის სკოლა. და იმ სკოლაში ჩვეულებრივად მე ნაცნობობით დაუწერეს ფიზიკა, ქიმია, ალგებრა, გეომეტრია, ტრიგონომეტრიაში მამაჩემს სამიანი, ანალოგიურად დედაჩემსაც სამადლოდ დაუწერეს ის რაღაცა სამიანი იმ საგნებში, რომელსაც არ სწავლობდა. ასე რომ ნებისმიერ ერთი ქალაქის ცენტრში გაიზარდა კარინოე ტბილისელია, მეორე პირიქით პროვინციაში გაიზარდა, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ იქაც ხდებოდა და აქაც ხდებოდა და ძალიან ბევრისგან გამიგია ეს ამბავი, რომ ძირითადად სწავლობდნენ იმ საგანს, რომელიც ბარდებოდა უმაღლეს სასწავლებელში, რომელიც მას ჭირდებოდა კონკრეტულად. მე მაგალითად სკოლის პერიოდში ძალიან მაწუხებდა ეგ თემა და
ხვათაშორის დიფერენცირებული სწავლებაც იყო, სანამ დაიწყებოდა პირველ კლასიკურ გიმნაზიაში, პირველ სკოლაში, სადაც მე ვსწავლობდი. ხელოვნებათმცოდნეები ცალკე იყვნენ მე-9 კლასის შემდეგ. ცალკე იყვნენ საბუნებისმეტყველო, ცალკე იყვნენ ფიზიკა-მათემატიკოსები. აი ეს სამი განხრა იყო, რო დაიწვა მე, ისე აირია მონასტერი, რომ საერთოდ თავშესაფარი აღარ ჰქონდა და ხარო მას სკოლაში ერთი წელი ერთ სკოლაში დავდიოდი შენობაში, მეორე შენობაში გიფარებდა, მეზამე შენობაში გიფარებდა, მე-11 კლასელები ბაგებში დადიოდნენ, უფრო დაბალ კლასელები უფრო ახლოს მიგვამაგრეს სკოლაში, მოკლედ ძალიან ბევრი სკოლა გვაქვს მომივიდა. ვიღას ახსოვდა ის საპილოტო პროგრამა, საცდელი, დიფერენცირებული, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონდა და აი მაგალითად ჩემი კლასელი ზდა ხელოვნებათმცოდნეებში იყო და შემდგომ სამხატვრო აკადემიაში ჩააბარა და იქ გადიოდნენ ხელოვნების ისტორიას, გადიოდნენ ხატვას, გადიოდნენ ხელოვნების თეორიას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ვისაც უნდა და სამედიცინოზე ჩააბარება, საბუნებისმეტყველოზე იყვნენ. ასეც მოიქცნენ ჩემი მეორე კლასელის და ასე სწავლობდა და ასე ჩააბარა მე სამედიცინო სასწავლებელში, იმაში უმაღლესი სამედიცინო ინსტიტუტში, რა ქვია, არ მახსოვს ზუსტად თუ მეშლება, მაპატიეთ. ამაზე არ მაქვს ახლა ლაპარაკი. მოკლედ დიფერენცირებულია, ზოგან არ არის მაგისი თქმა მინდო და ჩვენ ქვეყანაში ახლა ასეთი არ არის და მე იმ საპილოტოს გარდა სანამ სკოლა დაიწყებოდა არც გამიგია, სულ ყოველთვის მაწუხებდა ეგ ამბავი, რომ აი რა თმინდა, რა ბარგათამაქეს ქიმია ფიზიკა წამოკიდებული, არც მესმის, არც მიყვარს, არც მინდა და გულზე ხელს დავიდებ და ვიტყვი და მომწერეთ აბა კომენტარებში, არასოდეს მე საგნები არ დამჭირებ. აი არასოდეს. მათემატიკა როგორც ესეთი, არასოდეს დამჭირებია. არითმეტიკა გასაგებია. ის მიმატება, გამოკლება, გაყოფა, გამრავლება და პროცენტები. კი ბატონო, მაგრამ რასაც ქვია მათემატიკა, ის ალგებრა, ის გეომეტრია, ის ფიზიკა, ის ქიმია, არასოდეს არ დამჭირებია, აი არასოდეს. ასევია მაგალითად აი ბიოლოგია. ამ იმაში ბიოლოგიის, გენეტიკის, გენეტიკასთან დაკავშირებული ამოცანები და ფორმულები არ ჭირდება ყველა ადამიანს, არ ჭირდება, აბსოლუტურად არ ჭირდება ეკონომისტზე. არ ვიცი როგორ ხდება, მითუმეტეს რომ ჩემი აზრია, აბსოლუტურად სუბიექტური და ვერავის თავს ვერ მოვახვევ და ვერაფრის მტკიცებას ვერ დავიწყებ და არავის შეურაცხმყოფელად და არ ვამბობ ამ სიტყვებს, ჩემი აზრით დღეს საქართველოში სასკოლო საგანმანათლებლო სისტემა არის სავალალო მდგომარეობაში, იმიტომ რომ მეც 20 წლის გოგონას დედა ვარ და ვიცი მის სკოლაში რა ხდებოდა. მე თავად წლების განმავლობაში ვიმუშავე ისევე როგორც სასკოლო გამოცდებზე, სანამ არსებობდა დამკვირვებლად, მეთვალყურად და ასევე ვიმუშავე უმაღლეს სასწავლებელში მისაღებ გამოცდებზე და სხვათაშორის ასევე ვიმუშავე მეთვალყურად სკოლის პედაგოგების გამოცდებზეც და სავალალო მდგომარეობა დღევანდელი ახალგაზრდები აი ამ ინფორმაციულ საუკუნეში, სადაც ხელმისაწვდომია ინტერნეტი, ბიბლიოთეკა, ციგნი, ონლაინ ციგნი, ონლაინ ბიბლიოთეკა, თითქოს და ყველა ენებზე ლაპარაკობს და ამ ენებით უფრო იოლია კითხვა და ინფორმაციის მიღება მთლიანობაში, მაინც ძალიან ცუდ მდგომარეობაში. აი ძალიან ცუდ მდგომარეობაში. მე არ უარყოფ იმას და პირიქით აბსოლუტურად დაგეთანხმებით თუ თქვენ იტყვით რომ საბჭოთა კავშირის დროს ძალიან გვივიწროვებდნენ მაგალითად საქართველოს ისტორიას, ძალიან გვივიწროვებდნენ ქართულ ენასა და ლიტერატურას, ძალიან გვივიწროვებდნენ გეოგრაფიას თუნდაც. აი რატომ უნდა მე სწავლა მე რუსი ავტორის დაწერილი სახელმძღვანელოთი გეოგრაფია? რატომ უნდა მე სწავლა აი ამ წყალო უხვ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ქართველ ადამიანს რატომ უნდა მე სწავლა მდინარე ობის მაგალითზე? რატო ზღვა არ მქონდა, ჩანჩქერი არ მქონდა,
ტბა არ მქონდა, ხელოვნური წყალსაცავი არ მქონდა თუ რა არ მქონდა, მაგრამ იქ მაინც იმათი მდინარე ზის, იმათი ჩანჩქერის, იმათი ყველაფრის მაგალითზე ხდებოდა ეს ყველაფერი. ძალიან ძვირი იყო ინფორმაცია ისტორიის წიგნში, უფრო გრძელი იყო ჩაპაევის მიღწევები, ვიდრე დავით აღმაშენებლის. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გეთანხმებით მაგაში. მაგრამ ის რომ დღეს საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა, ამან დიდად არ შეცვალა სკოლის პროგრამა. მე მეჩვენება, რომ ქართული გრამატიკა უფრო კი არა, რა თქმა უნდა, მე მგონი 99%-ით უფრო მეტად დეტალურად ისწავლებოდა. უფრო მეტად ყურადღება მიქცეული იყო ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელო. აი მაგალითად მოგიყვანთ შემდეგ მაგალითს. დღეს დაწყებითების მეოთხე კლასამდე დაწყებთ, უნდაც მეხუთე და მეექვსესაც გულისხმობ. სახელმძღვანელოებში ძალიან ბევრია ევროპული ნაწარმოები. ისეთი როგორიც არის დაუშვათ ჩიპოლინო, პინოკიო, ტომ სოიერი, ჰეკლბერი ფინი და ის ამონარიდები. რა უნდა სრული ნაწარმოები არ ჩაეტია სახელმძღვანელოში და პატარა ამონარიდებია. რაც მე თუ მკითხავ, საკმაოდ შეურაცხმყოფელია მკითხველისთვისაც და ავტორისთვისაც. ამისთვის ჩვენ მქონდა კლას გარეშე საკითხავი ლიტერატურის, როგორც გაკვეთილი, ასე სახელმძღვანელო. დღეს ეს ყველაფერი ქართული ლიტერატურის წიგშია ჩასმული და ძალიან არის შეკვეცილი ქართული ლიტერატურა. ასევე ძალიან არ მომწონს ის, რომ ძალიან კურდღლები და დათვები და ბაჭიებია პირველ, მეორე, მესამე კლასშიც კი სახელმძღვანელოში. ჩვენ გაცილებით უფრო მეტ აფორიზმს გვასწავლიდნენ, სანამ დავიწყებდით ჰაგიოგრაფიის სწავლას და ძველი ლიტერატურის სწავლას მაღალ კლასებში. ჩვენ გაცილებით მეტ ანდაზას გვასწავლიდნენ. ჩვენ ვიცოდით რა იყო გაპიროვნება, ჩვენ ვიცოდით რა იყო იგავარაკი, ჩვენ ვიცოდით რა იყო რიტმი, ჩვენ ვიცოდით რა იყო ალეგორია. ეს ახლა არაფერი არ არის სახელმძღვანელოებში. ასე რომ, როდესაც დავბრუნდით ახლა რუსებში ისწავლას, როცა მე ჩემი შვილი გახდა 6 წლის და გახდა მისი სკოლაში მიყვანის დრო, რომ დადგა, მე ავირჩი მხოლოდ ერთი კრიტერიუმით სკოლა. ყოფილიყო ჩემს სახლთან ახლოს. რომ ბავშვს არ დაეკარგა ძალიან დიდი დრო სკოლაში წაყვანა მოყვანაში. იმიტომ რომ მე მქონდა ესეთი გამოცდილება, მე მყავდა კლასელები პირველ კლასიკურ გიმნაზიაში, იმიტომ რომ პირველი კლასიკური იყო და ცენტრში იყო და პრესტიჟული იყო, დადიოდნენ ვარკეთილიდან, დადიოდნენ ორთაჭალიდან, დადიოდნენ გლდანიდან. კი, ამათ შორის ბავშვების ნაწილი შემოიყვანეს მაშინ, როცა ისინი ცენტრში ცხოვრობდნენ, მერე ბინები მიიღეს და გადავიდნენ. მაგრამ ღირდაკი მე მეეჭვება. მე არ ვიცი როგორი კონტინგენტი იყო გარეუბნების სკოლებში, გინდაც როგორები იყვნენ პედაგოგები, მაგრამ ერთი ვიცი, რომ ბავშვები ძალიან იღლებოდნენ და მით უმეტეს შემდგომ ტრანსპორტი რო გაითიშა და დენი არ იყო და არაფერი არ იყო, ხანდახან ფეხითაც უწევდათ ხოლმე ამ შეშორაზე წასვლას ძამას. ასე რომ მე აი ამ კრიტერიუმით მივედი ჩემ სკოლაში, რომელზეც ხეთაშორის არ მქონდა მე დიდი ილუზია იმისა, რომ ეს იყო პირველი კლასიკური გიმნაზია და თუნდაც იმ სხვა ცენტრის სკოლებისგან რაღაცა განსხვავებული ხდებოდა. არაფერი. პედაგოგიკაც პედაგოგია, კარგი პედაგოგი და ცუდი პედაგოგი ყველგან არის, ყველა სკოლაში. არ არის ისე, რომ აი ამ სკოლაში მხოლოდ კარგი პედაგოგები არიან და აი მეორეში ცუდები. არ არის ესე. ისევე როგორც ჩინეთში ძალიან კარგი ადამიანები, ცუდი ადამიანები, ისევე როგორც ასევეა ესეც, კარგი და ცუდი ყველგან არის, ყველა სფეროში და ყველა საკითხში, ხო? მივიყვანე ჩვეულებრივი სკოლის მოლოდინით, თუმცა მე იქ დამხვდა იმაზე უარესი, ვიდრე მომავალში.
დიდი მოლოდინი არ მქონია, მაგრამ დავწა უარესი და ეს არა იმიტომ, რომ კონკრეტულად ამ სკოლის ბრალია ეს. მე ვამბობ, რომ კონკრეტულად ჩვენი სასკოლო სისტემის ბრალია ყველგან, ყველა სკოლაში, ყველა პროვინციაში, ყველა უბანში. თვითონ პროგრამაა ესეთი, თვითონ სისტემაა ესეთი, სადაც მასწავლებელს არ აქვს საშუალება, საშუალება კი არა, უფლებაც კი არა აქვს შეიტანოს რაღაცა ზედმეტი. და ის ფორმა, სწავლების ის ფორმა, თამაში, ბევრი ტესტი, ნაკლები თხრობა, თემების აღარ წერა. ეს მე თუ მკითხავთ, მოკლედ და კონკრეტულად ბავშვებს აჩვენებს. ბავშვებმა არ იციან საკუთარი აზრის გადმოცემა. მე არ ვლაპარაკობ, აბა დააკვირდით თქვენ გარშემო ბავშვებს. ეზოში, ნათესავის ბავშვები, თქვენი შვილიშვილები აზრს დალაგებულად ვეღარ გადმოთქვამენ. რა თქმა უნდა, გამონაკლისი არის და ეს არის ოჯახის უდიდესი დამსახურება. სადაც ბავშვი ნორმალურად მეტყველებს, სადაც ბავშვი გამართული ქართულით მეტყველებს, სადაც ბავშვი სწავლობს და სკოლის მიღმაც ვითარდება და არამხოლოდ სკოლას აქვს მინდობილი ამ ბავშვის განათლება. მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათობა. მთლიანობაში ბავშვებს სათქმელის თქმა უჭირთ. რატომ? იმიტომ რომ აღარავინ აღარ წერს წაკითხულის შინაარს, იმიტომ რომ აღარავინ აღარ წერს გააზრებულ შინაარს, იმიტომ რომ ადექი გაკვეთილი მომიყევი აღარ არსებობს, იმიტომ რომ ბავშვი შეფასებას იღებს ხო და არა და ემისი რა ქვია, პატარა როგორ არის ისეთი წკნაპებს რო ვაკეთებთ რუსულად, წიჩკებს რო ვეძახებთ, აი ესეთი პატარა წიჩკა აღნიშნებით ფასდება მისი ცოდნა. ანუ ტესტებია, სადაც მხოლოდ პასუხია შემოსახაზი ან აღსანიშნი. მე თუ მკითხავ, ეს თაობებს აჩვენებს. ამდენად, რადგან მე ეს პრობლემა დავინახე, უკვე დავფიქრდი და დავიწყე ალტერნატიული გზების ძება. პირველ კლასშივე მივხვდი, რომ 30 ბავშვი იქ სადაც პედაგოგს არ აქვს უფლება ნიშნის დაწერის, იქ სადაც მასწავლებელს უფლებები აქვს ჩამორთმეული. მე არ ვამბობ არავითარ შემთხვევაში იმას, რომ მომწონდა ის ცემატყება, რომელიც ჩემ სკოლაში, ჩემ კლასში, ჩემი მოსწავლეობის დროს იყო და ამისთვის პასუხი არ მოეთხოვებოდა პედაგოგს. სულ არ მომწონდა. არ მომწონდა არც ის თმების წიწკნა, არც ის სახაზავების კაპატკუპი, არც ის შეურაცხმყოფელი ტონი, რომელიც ჰქონდათ და ჰქონდათ იცით რისგან. ძალიან არეული იყო ცხოვრება მაშინ. მართლა ძალიან, ძალიან ბევრი ყოფითი პრობლემა ჰქონდათ პედაგოგებს დაგროვილი და მე მათი ძალიან კარგად მესმის, მაგრამ ეს არ ამართლებს იმ ცემატყებას და იმ შეურაცხყოფას, რაც ვირფასად გაცვია შენ. შენ დედაშენის ადგილას არაფერს არ გიყიდდი და ეს აი ამ გვარი შეურაცხმყოფელი მე ძალიან ბევრი მახსოვს ჩემს გარშემო და თუნდაც ჩემს მიმართ. არ ვარ მაგის იმომხრე, მასწავლებელს საერთოდ არ ქონდეს არაფრის უფლება და მასწავლებელი არ იყოს ავტორიტეტი, ამის იმომხრე არა ვარ. არ შეიძლება სულ მოსწავლე იყოს მართალი, სულ მოსწავლის მშობელი იყოს მართალი. მშობელს ძალიან ბევრი უფლება აქვს, არადა ეს უფლებები უნდა იყოს თანაბარი და აქ დარღვეულია. მით უმეტეს ძალიან პრესტიჟულ სკოლაში, სადაც მოდით ალალად ვთქვათ, რომ მოხვედრა ძალიან და ვინც ხვდება, ის არის მაღალჩინოს გავლენიანი ადამიანების ახლობელი, ოჯახის წევრი და ამ პედაგოგს სულაც არ უნდა მათთან ურთიერთობის გაფუჭება. ამ პედაგოგს ალბათ პირდაპირ მითითება აქვს, მოვფხილდი ამ ბავშვს, ამ ოჯახს და პირდაპირ მითითება აქვს, რომ ნუ გაგვიფუჭებ ურთიერთობას შენი სამართლის ძებნით და შენი პედაგოგიკით აი ამ ოჯახთან, რომელსაც სკოლისთვის მოაქვს შემოწირულობაც, რომელსაც სკოლისთვის მოაქვს პრესტიჟიც, რომელსაც სკოლისთვის მოაქვს ძალიან ბევრი შეღავათი როგორც და თუ ვინმე კონკრეტულად ამ სკოლაზე ვიფიქრეთ მარტო,
არა, ყველა სკოლაშია ეს. ყველა სკოლაშია ეს, რომელზეც მე მაქვს ინფორმაცია. და მე მგონი რომ ძალიან ბევრი დამეთანხმებით, თუ არ დამეთანხმებით, თქვენ კარგად იცით რომ ჩემ არხზე დემოკრატია და სხვადასხვა აზრს ვიღებ, თუ ეს არ არის შეურაცხმყოფელი. მაგრამ მე გიყვებით ჩემ კონკრეტულ მაგალითს. ჯერ არ მომეწონა სასკოლო პროგრამა. ეს მელია და დათვი რო არ დამთავრდა, ძალიან ძალიან აი უაზროდ იჯდა ჩემი შვილი აი იმაში კლასში და მე არ ვამბობ რომ ჩემი შვილი იყო რაიმე განსაკუთრებული. ძალიან ბევრი ბავშვი იყო იქ, რომელიც აი ეს უაზროდ იჯდა და რომელსაც ძალიან ეადვილებოდა სწავლა. ჯერ აი ეს არის ძალიან ცუდი, ამას ეს შეიძლება სკოლის და სასწავლო სისტემის მოსაწესრიგებელი არ არის და პედაგოგის ბრალი ნამდვილად არ არის, მაგრამ როგორ თქვა, მოსწრებული ბავშვი და ცოტა ნაკლებად მოსწრებული ბავშვი ერთი და იგივე პროგრამას გადის, ერთი და იგივე მასწავლებელი ყავს, ერთი და იგივე სივრცეში, ერთი და იგივე სისტემას, ერთი და იგივე დავალებას ასრულებს. და ეს თავისთავად უკვე ძალიან უსამართლოა. შვილი არ არის არავითარი ფენომენალური ნიჭით დაჯილდოვებული, უბრალოდ დედის ერთაა, უბრალოდ მე ვიყავი დედა დეკრეტში, რომელსაც არ უმუშავია და გავზარდე მე თვითონ. ჩემ შვილს ბაღშიც არ უვლია, იმიტომ რომ ბაღში მიყვანა რომ დავაპირე რომ წამოიზარდა, სიარული დაიწყო, ქათმის გრიპი დაიწყო და ისე შემეშინდა რომ აღარ წავიყვანე. მოვამზადე მეორე საბუთები და ღორის გრიპი შემოვიდა ქვეყანაში და ამასობაში კი დადგა სკოლაში მისვლის დრო და დამრჩა ბავშვი ასე უბაღოდ. მით უმეტეს რომ აგარაკი მქონდა და 4-5 თვე ქვიშხეთში დამყავდა და მერჩივნა იქ მყოლოდა. და აი ესე მასთან მარტო ურთიერთობაში არ არის გასაკვირი რომ მე მას თავს მოვაყრია ძალიან ბევრი ინფორმაცია და ცოდნა, რომ შეიძლება მისი ასაკისთვის შეუფერებელი. და 4 წლის ასაკში ჩემმა შვილმა უკვე იცოდა კითხვა მშვენივრად და უბრალოდ ტექნიკურად კი არ იცოდა კითხვა. ყველა საბავშვო წიგნი ჰქონდა 4 წლის ასაკში წაკითხული, რომელიც ჩვენ ჰქონდა სახლში. მართლა ქართულ ენაზე. იმდენად რომ სადღაც აი 4 წლის შემდეგ უკვე წავედით საბავშვო ბიბლიოთეკებში და დავდიოდით მირზაგელოვანის სახელობის ბიბლიოთეკაში ვაჟა-ფშაველას ბულოში და ძალიან გვიყვარს დღემდე და დღემდე მათი მკითხველები ვართ ტოლსტონოგოვის ქუჩაზე ქალაქის მთავარ ბიბლიოთეკაში. შესაბამისად, ჩემ შვილს ჰქონდა დიდი ინფორმაცია, ჰქონდა როგორ გითხრათ, დიდი სიტყვების მარაგი. განსხვავებულად აზროვნება შეეძლო უკვე თქვენ დამეთანხმებით, რომ მკითხველი ადამიანი შეიძლება ის მხატვრული ლიტერატურა ცხოვრებისეულ გამოცდილებას შეიძლება იმდენად არ იძლევა, რომ არიქა შენ წიგნი იკითხო და ცხოვრება შეგიცვალოს, მაგრამ მეტყველება იხვეწება, სხვანაირი აზროვნება აქვს ადამიანს, უფრო ანალიტიკური. იუმორი სხვანაირი ქონდა. აი მე რასაც ვუყურებდი, იუმორი სხვანაირი ქონდა და სხვათა შორის ჩემი მეგობარი, ჩემი ასმათი, რომელიც მუდმივად მიყურებს ხოლმე, ასმო მოგიკითხავ, ჩემი მეზობელი თბილისში გეოგრაფიის პედაგოგია, ჩვეულებრივი მასწავლებელი და ის მეუბნებოდა, რომ ზედმეც სასწავლიო, ეს სკოლაში მოიწყენსო. და მე პირიქით მეუბნებოდი, რომ ესე იგი, ეგ ჩემი პრობლემაა, რომ ბევრი ვასწავლე? ნუ მე რაღაცას მოვიფიქრებ მე. კიდე მართლაც გამიხდა რაღაცა მოსაფიქრებელი, იმიტომ რომ ჩემმა შვილმა ძალიან მოიწყინა პირველ კლასში. ძალიან მოიწყინა და მე მიხვდა იმასაც, რომ სკოლაში, კლასში ერთ-ერთი ლიდერია, არ ვერ ვიტყვი რა ხო უპირობო ლიდერი იყო, არა პირიქით. ჩემი შვილის კლასში ძალიან ბევრი ძალიან მოწესრიგებული, განათლებული, ნიჭიერი და ოჯახიდან მოტივირებული, სწავლაზე მოტივირებული მოსწავლე იყო. უმეტესობასთან ურთიერთობა მაქვს და არ იყო ესეთი განსაკუთრებული, მაგრამ რომ მიხვდა რომ რაღაცები ძალიან ერთად გამოსდის და მუშაობა აღარ ჭირდება, აი შემოხაზებს ტესტების სკოლაშივე აკეთებდა და ეგონა რომ მეტი აღარაფერი არ ევალებოდა. აი მანდ უკვე გადავიდი რომ პროგრესი აღარ ქონდა და
შეგუა და გაიჯეჯილა. აი მაშინ მივხვდი, რომ აუცილებელია ამას მივცე რაღაცა დამატებით. თუმცა მე 5 წლის ასაკში სკოლამდე უკვე პიონერთა სასახლეში ახლანდელ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში მივიყვანე პედაგოგთან, რომელთანაც მედავდიოდი ინგლისურზე, ქალბატონ ელეონორა ბიჭაშვილთან, ფაცო ბიჭაშვილთან, ფაცოს ეძახიან, მაგრამ ჩვენ ვეძახდით ელეონორა, მისის ელეონორას. და რომ მივედი და ისევ მისის ელეონორა დამხვდა, ჩემ ბედნიერებას საზღვარი არ ქონდა. და ჩემი შვილი და მისის ელეონორა უსაზღვროდ დამეგობრდნენ. და 5 წლიდან მიუხედავად ისა, რომ მიღება არ უნდა და მე ნახა, რომ ქართულათაც იცის ბავშვმა წერა კითხვა 5 წლის ასაკში, ბავშვმა ციფრებს ვასწავლიო და მიმატება გამოკლებაც ჩვენი ვრად იცისო და დაიტოვა 1-2 გაკვეთილის შემდეგ დაიტოვა და აი ესე მე მგონი მომდევნო 5-6 წელი მასთან დადიოდა და მე მითხრა, რომ წაიყვანე მორჩა, მე ახალს ვერაფერს ვეღარ ვასწავლიო და სრულად პიონერთა სასახლეში ისწავლა ჩემმა შვილმა ინგლისური ენა და მე ამისი ვარ უზომოდ მადლიერი. თუმცა სკოლაში მისვლის შემდეგ იმდენად რამდენადაც პირველ კლასიკურ გიმნაზიაში დაწყებითები პირველი 4 წელი სწავლობენ მხოლოდ მეორე წლაში. მხოლოდ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსწავლე ყავთ, ვერ იტევენ ფიზიკურად. წარმოიდგინეთ, მთელი დღე დაკარგული გაქვს. პირველ საათზე მიდიხარ, 5 საათზე გამოდიხარ და ზამთარში 5 საათი უკვე ღამია. შუალედში სანამ ბავშვი სკოლაშია, მანამდე პიონერთა სასახლის გაკვეთილები მიმდინარეობს. ამდენად ერთი სემესტრი არ ვიტარებია. და მივხვდი, რომ ინგლისურშიც ჩამორჩა. სხვა დანარჩენ საგნებშიც გაზარმაც და ვიციო, ნიშანს ვიღებო, შექებასაც ვიღებო, მეტი არ მინდაო. აი მანდ გადამეკეტა და მივხვდი. აი ამ სკოლის საეჭვო პროგრამისტვის ბავშვის გაცდენა არ ღირდა და ის, რაც მე მასში სკოლამდე მქონდა ჩადებული, არავითარ შემთხვევაში არ მინდოდა ამისი დამოხრუჭება და წყალში გადაყარა. ამიტომ 2 წელიწად ნახევრის შემდეგ მე მივედი დირექტორთან, რომელიც იყო ჩემი ყოფილი პედაგოგი მაგ პერიოდში, მე შემდგომში შეიცვალა დირექტორი და ვთხოვე რამე მიშველენეთქი. მომიყვანე ბავშვიო, მიუყვანე ბავშვი და რონახარო მესამე კლასის პირველ სემესტრში რო დაელაპარაკა და გაესაუბრა და ნახა, რომ კლასიკოსები აქვს წაკითხული და ვინ არის შენი საყვარელი ავტორიო, რო კითხა და მამთხრა ის არის ვიქტორ შუგვარა, ო ჰენრიო რო უთხრა, გაოცდა და მაშინ კითხა აბა რომელი ნაწარმოები და ამან ჩემმა შვილმაც და კიდევ ვიმეორებ, არ გეგონოთ რომ მე ამეთი ტრაბახობ და მე 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ნებისმიერ ბავშვს ანბანის სწავლა ძალიან იოლად შეუძლია 2-3 წლის ასაკიდან. არ გეგონოთ რომ რამე განსაკუთრებულია და მე კითხვასაც რო სწავლობს და რო ხედავს რომ ოჯახში კითხვა არის საყვარელი საქმე და ტელევიზორი არ არის ჩართული, აი რატო არა მაქვს ტელევიზორი და მუდმივად საინფორმაციო გამოშვებით და რეკლამით არა აქვს ბავშვი თავი გამოტენილი, არც უფროს, და რომ დასვენების ფორმა, ერთ-ერთი დასვენების ფორმა არის წიგნის კითხვა, ისიც ჩდება და კითხულობს. რომ ეკითხებიან ხოლმე, რომ აი წიგნიც კი არსებობს, როგორ შევაყვაროთ ბავშვებს კითხვა. თუ შვილი ხედავს, რომ თქვენ კითხულობთ, ის ადრე თვიან დაჯდება და წაიკითხავს. ამას წყალი არ გაუვა. აი, რამდენიც არ უნდა უჩიჩინოთ შვილს, რა არის კარგი და რა არის ცუდი, ის თავში არ შეუშვებს ამ შეგონებებს. ბავშვი გაიმეორებს იმას, რასაც ვაკეთებთ ჩვენ. სარკესავით აირეკლავს. ანალოგიურია კითხვაც. ხედავს ბავშვი, რომ ოჯახის წევრები კითხულობენ, ხედავს ბავშვი, რომ ფულს ხარჯავენ წიგნში, ხედავს ბავშვი, რომ ახალი წიგნები აინტერესებთ, ხედავს ბავშვი, რომ წიგნს არ ხევენ, უფრთხილდებიან და სათუთოდ ინახავენ და საერთოდ წიგნები არის. მე მყავდა მოსწავლე, თუ არ ვწდები ნათქვამიც ამაქ თქვენთვის, ყავდა მე დაწყებითების მოსწავლე, დედამისი ეგონა, რომ რადგან ჩემი შვილი კარგად სწავლობდა, ისიც გადაირეოდა, იმიტომ რომ მე გადამიხდიდა ფულს და მივედი ოჯახში ბავშვის 13-დან სკოლის საგნებში და აღმოჩნდა, რომ წიგნის თარო არ არის სკოლაში, იმაში ოჯახში. ასე რომ
ეს არის უტყუარი ფაქტი, თუ კითხულობთ თქვენ, წაიკითხავს თქვენი შვილიც, ცოტა ლირიული გადახვევა გავაკეთე. Ну, мацтен видеос წერ. Да, ლაპარაკობდი იმაზე, რომ მოკლედ ეს ჩემი ყოფილი პედაგოგი იმ დროისთვის დირექტორი დიდხანს ესაუბრა ჩემს შულს ლიტერატურაზე და მიხვდა, რომ მართლაც ცოდვა ბავშვი. მართლაც ცოდვა ბავშვი ციყვებზე და დათვებზე ლექსების სწავლაში და დაზეპირებაში. Да, მინდა რომ აქვე მინდა რომ კიდევ ერთი პატარა ლირიული გადახვევა გავაკეთო. Да, რამდენადაც მახსოვს, წაგიკითხოთ ლექსი, რომელიც ჩემი შვილის მეორე კლასის სახელმძღვანელოში იყო. დედაენაში, რომელსაც ახლა ავტორად როდონაია აწერია და მე კატეგორიულად არ ვეთანხმები იმას, რომ გოგებაშვილის დედაენა მოძველ და რომ სიტყვები ნამგალი, საძერი, ურო, ურემი და ბარი და თოხი და მკა და თიბვა მოძველებული სიტყვებია და ბავშვს არ ჭირდება და ეს უნდა, იმიტომ რომ 21 საუკუნეა, უნდა ჩაუნაცვლოთ სიტყვებით ჰალსტუკი, აკვარიუმი და კომპიუტერი. მე მგონი ის სიტყვაც და ეს სიტყვაც საჭიროა ბავშვისთვის და გოგებაშვილის დედაენის კატეგორიულად უარყოფა და პროგრამიდან ამოღება და ამისი ვითომ და მოდერნიზება გამართლებულია და ძალიან არ მომწონს თვითონ ის ფაქტი და თვარჩდები დედაენის საზოგადოებაც ჩივის ამის შესახებ. გვაქვს ასეთი, რომ იცოდეთ დედაენის ასოციაცია, ზუსტად არ ვიცი როგორ ქვია, ეს არის იაკობ გოგებაშვილის დედაენის კბილებით დამცველთა ასოციაცია, რომელიც ძალიან კარგ და კეთილ საქმეს აკეთებს, მადლობა მათ. ისინიც ჩივიან ამის შესახებ, რომ დედაენა სიტყვა მოიგონა გოგებაშვილმა და მისი სხვა ავტორის ქვეშ წიგნის სათაურად დაწერა არის დანაშაული და მითვისება. და დღეს რო ბავშვს კითხო, ვინ არის დედაენის ავტორი, არ გეტყვის გოგებაშვილს, გეტყვის როდონაიას. მე როდონაიასთან არავითარი არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, მე მაქვს საწინააღმდეგო, თუმცა ცოცხალიც არ არის ეს კაცი, მართლა გაანათლოს. საწინააღმდეგო მაქვს ამ სახელმძღვანელოსი, რომელსაც, რომლის მეორე კლასის წიგშიც წერია, არის შეტანილი შემდეგი ლექსი. შეიძლება შემეშალოს, ორ სტროფიანია, შეიძლება შემეშალოს და არ მახსოვდეს, თუმცა ჩონჩხს გეტყვით. ორა კარგია ჩემი სოფელი, გზაზე მანქანა შიქკი შოფერი. მე არის ჩამონათვალი, რაღაცა ხაჭაპურები, თონის პურები, ორა კარგია ჩემი სოფელი, გზაზე მანქანა შიქკი შოფერი მეორდება. თუ დაშიქ შოფერი აღარ მახსოვს, გინდათ შიქკი შოფერი იყოს, გინდათ დაშიქ შოფერი იყოს, მაინც არაპოეტური და ულამაზოა დამეთანხმეთ. და ამ ორ სტრიქონიანი, სტროფიანი ლექსით ბავშვი გაიგებს, რომ მანქანა, სატვირთო მანქანები დადის სოფელში და ბევრი კულინარიული მიღწევა აქვთ, როგორც არის ხაჭაპური და თონის პურები. და ორა კარგია ჩემი სოფელი, ფაქტიურად იქ სოფლის შეგრძნება არ არის, იქ არ არის არაფრის შეგრძნება არ არის, არც სამშობლოსით, არც პოლიტიკის. თუ ვინმეს რაიმე საწინააღმდეგო გაქვთ ამაზე და თუ ვინმე აი მასში არ მეთანხმებით, მითხარით მომწერეთ საწინააღმდეგო, მე მივიღებ და თუ მე ვცდები და თუ დღევანდელი სახელმძღვანელოები და სასწავლო პროგრამა მართლაც კარგია, დაემევცდებოდე. მაშინ გამოდის, რომ ჩვენი ქვეყანა არ დაქცეულა. დღეს კი მე ვფიქრობ, რომ ეს ის შემთხვევა, სკოლა დაანგრიეო და ქვეყანა თვითონ დაინგრევა, აი გაგჭირს ჩვენ. დაუბრუნდეთ შინ სწავლას. აი